მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ისევ და ისევ ახალი ვიდეოთი. ჩემი სახელი არის კიბორგა და დღეს ჩვენს ანგარიშზე არის 30,000 იუსი. ნუ 30,000-ზე ოდნავ მეტი. ეს არის უკვე თქვენთვის ყველასათვის ცნობილი აქაუნთი. ჩემი პირადი აქაუნთი არის ეს. კაროჩე, დღეს ჩვენი მიზანი არის, რომ დავითრიოთ რაც შეიძლება მეტი მოტორები და ასევე კრასკები და მატერიალები რა. ძირითადად ბევრი რაღაცეები ჩვენ გახსნილი გვაქვს რა. აი მაგალითად ეს ჯილტი სპინი გავხსენით, 4 ბუგატი დავაგდეთ, კაროჩე ბონუს პასი, როიალ პასი, ეგენიც ყველაფერი აღებული გვაქვს და უკვე აღარ ვიცი, X-უიტიც დაჟე X-უიტიც მეგობრებო, ორი X-უიტი არის ჩვენს აქაუნტზე, უკვე აღარ ვიცი რა, რეები გავხსნა. ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ვფიქრობ, რომ რაღაცეები დავამატო. სიმართლე გითხრათ, რავი, ამ თამაშში ძირითადად ჩემი გავისწორე რაც მინდოდა, ძალიან დიდი რაოდენობით უსები მაქვს დარიცხული, ვინც ხართ ჩემი არხის მაყურებლები, ყველას გეცოდინებათ, ვინც ადევნებთ თვალს ტიკტოკში ჩემს ვიდეოებს. მე აქ რაღაცეებზე შევიხედე ტიკტოკში და აქ ლაქი სპინებს გავხსნი სავარაუდოდ რა. ეს ერთი ლაქი სპინი და ესეც მეორე. მინდა იცოდეთ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ეს სპინები გეიხსნება აი მოტორების და კრასკების და მატერიალების გამო. გამომდინარე იქიდან, რომ მანქანები მყავს გასამაქსი და ასევე ჯოკერის M4-ის გამაქსვას ვაპირებ. ნუ რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში ჩვენ დავაგროვოთ ეგ რაოდენობა ამ ყველაფრის და უკვე მაგას შემდეგ ვიდეოებზე შემოგთავაზებთ. ეგრევე დავიწყოთ, კაროჩე, ათიანების გახსნა რა. აი ეს ერთიანი მოვიშოროთ ბარემ. ეს მოვიშოროთ კუპონი და ეგრევე გადავიდეთ. აბა ვნახოთ რეები მოხდება. ეს პატარ-პატარა ქულებიც, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაწყობს, თუნდაც ერთიანები რო ყაროს სულ, მაგას მაინც გადავცვლი მაგ იმებზე რა, რეებიც მინდა მაგენზე მაინც გადავცვლი. მაგრამ რა თქმა უნდა, აქ თუ დაგვიგდო აი ეს სეტი მაგალითად, ეს იარაღი, ჩანთა, რაღაცა რა, ჩაფხუტი და რაღაცეები, ეგეც რა თქმა უნდა გაგვისწორდება რა და ცუდი ნაღდად არ იქნება. აბა ვნახოთ. სიმართლე გითხრათ, უკვე გამიტრუხდა ეს თამაში რა. უკვე გამიტრუხდა ძალიან. იმედია მალე დაამატებენ კაი რაღაცეებს რა. ხშირად არის განახლებები და იმედს ვიტოვებ, რომ რამე ძალიან კაი რაღაცეები რო გამოვა. თორე დევიღალე რა. სულ ერთი და იგივე სპინების გახსნით რა, აღარ ვიცი უკვე მეგობრებო. так, კრასკები დაყარა და ქულებიც მოაქვს ცოტ-ცოტა, მაგრამ ჯერჯერობით სხვა რაღაცეებს ვერ ვიხედები რა. არც ზმანი, არც იარაღი, არც ჩანთა, მაგრამ უეჭველი გეისვრის რა რამეს. აი იარაღი, ერთი იარაღიც დაგვიგდო. MG3. ესეც შემოგვემატა. ოკეი. აბა მოდი. ბოლოსკენ მერე უკვე სკიპებზე გავუშვებ რა, თავიდან ბარემ ესე მივადევნოთ რა თვალი და ვნახოთ. სადღაც თუ არ ვცდები, 18 ცალი მატერიალი მჭირდება იარაღისთვის. ე4 რო ევიყვანო ბოლომდე, 18 ცალი მჭირდება რა. აქ თუ ვერ დავაგროვე, მაგენს მაინც ცალკე მაინც დავითრევ რა, უეჭველი. აჰა, ერთი სკიპზე ეგრევე. კიდევ ეგრევე. აბა ვნახოთ. ეს სეტი სიმართლე გითხრათ ძალიან მომეწონა რა. ეგ სეტი თავისი იარაღით. ძალიან მაგარი არის რა. ეს თუ არ ვცდები არის ჩანთის საკიდი რა და აი ერთი დიდი მატერიალი, ეს უკვე კარგი არის რა თქმა უნდა. ერთი დიდი მატერიალი. აბა ვნახოთ მეგობრებო. ისევ ჩანთის საკიდი და გადაგვიცვალა. რა თქმა უნდა, რომ გეიმეოროს, ეგეც კარგი იქნება რა, ქულებზე გადაგვიცვალს. და ჩანთა მეგობრებო, ჩანთა დავაგდეთ. 25,000 უსამდე ვართ ჩამოსულები, 25,000-მდე. მოდი ამებსაც ყველას დავაქოლექტებ. პატარების დაგვჭირდება რა. 10 ცალი იქნება ერთი დიდი მატერიალი, ეგ პატარები. და იარაღი. იარაღიც დავაგდეთ. ალბათ დეიხურება რა, ეს სპინი სავარაუდოდ დეიხურება რა. ნახოთ, მატერიალები დაყარე ბიჭო. და კიდევ ერთი. აბა მოდი. ნუ გასაგები არის, აი ხედავთ რა, რანაირადაც ხდება. შევუცვალოთ და აქ უნდა დავაგროვოთ, კაროჩე, მოტორების რაოდენობა. უეჭველი უნდა დავაგროვოთ. ეს არის გრენეიდი რა. სამნაირი გრენეიდი არის აქ, ერთი სმოუკი არის და აი 58-ზე კიდე ვიწიეთ ამასობაში, ესენიც დავაქოლექტოთ. აქ რა ხდება, აბა? ნუ ამებს მერე მივხედავ მაგ დეტალებს. აბა ვნახოთ, მოტოციკლეტიც რა თქმა უნდა გაგვისწორდება ამ ლაქი სპინზე რა. სავარაუდოდ მომიწევს ქულების გადაცვლა. ქულების გადაცვლა მომიწევს, კაროჩე, მოტორებზე რა, ქულებით უნდა შევიძინო. პირდაპირ არ ყრის რა, აი ხედავთ თქვენც. ვეთამაშები და არ ყრის პირდაპირ მოტორებს და რა გავაკეთო და აი ერთი დააგდო რა. ერთი ცალი დაგვიგდო. სულ გვჭირდება თუ არ ვცდები, წეღან გავხედე და 15 ცალი გვჭირდება თუ არ ვცდები. სავარაუდ ვნახოთ რა, იტოგში ვნახოთ რა იქნება. და მოტოციკლეტიც ეს არის, თუ არ ვცდები, ესეც გასამაქსი არის. ხო, ეს პირველ ლეველზე არის და ასაყვანი არის მეოთხემდე რა. მეოთხემდე არის ასაყვანი. ძალიან კარგი. აბა ვნახოთ. და ვნახოთ რა იქნება. ეგ რაძღა სეტი და ვაგდეთ და გადაგვიცვალა მაგი. გვქონდა ჩვენ ეგ სეტი? ხო, ეგ გვქონდა. ეს გადაგვიცვალა რა იტოგში. ეს სეტი გადაგვიცვალა. რა გვაკლია აქ მაინც, როდე იხუროს, აბა? ეს მანქანებიც არის. ეგენი არ მაინტერესებს მეგობრებო რა. აი ეს მანქანები არ მაინტერესებს რა და არც ვიყიდი ამებს. აი ამის გამაქსვას ვაპირებ. აი ამისთვის მჭირდება სწორედაც რომ მაგ მოტორების რაოდენობა. მხოლოდ და მხოლოდ ამ მანქანას გავმაქსავ რა, სხვები არ მაინტერესებს რა. თუ ვინმეს გევასებათ, შეგიძლიათ დაითრიოთ ეს სხვა მანქანებიც რა იტოგში. ეს ჩაფხუტი და ჩანთა კარგი იქნება. ხო, ძირითადი ჩაფხუტი, ჩანთა და დალშე მოტორები. აბა გავუგრძელოთ. გავუგრძელოთ ისევ და ისევ ათიანების გახსნა. 19,000 კილსამდე ჩამოვედით. 19,000-მდე. აი კიდევ ერთი მოტორი და ძალიან კარგი არის ეს ჩვენთვის მეგობრებო. დავსკიპავ. აბა მოდი. ოკეი. გადაცვალე აბა. და ჩანთაც დავითრიეთ. ჩანთაც დავითრიეთ მოტორთან ერთად. რაღაცა დეიქოქა რა. რაღაცა წამოიღო ცოტ-ცოტა. აბა ვნახოთ. უნდა გაიმეოროს რამე. აბა ვნახოთ. აი კიდევ ერთი მოტორი, კიდევ ერთი მეგობრებო. სამი თუ ოთხი ცალი უკვე დავაგდე პირდაპირ აქედან. პირდაპირ აქედან დავაგდე სამი თუ ოთხი ცალი. ესეც კიდევ ერთი. დალშე ქულებსაც დავიხმარიებ. რაღაც სკიპებზე რო გავუშვი, სულ დამიგდო. უმეტესად სულ დამიგდო. ეგ რა. 18-ებზე გადაგვიცვალა, ოკეი. აბა მოდი ბიჭო. კიბორგას აქაუნთი მოიხოდა იმენა ბოლომდე. კიდევ ერთი. აჰა, სკიპის გარეშე ვნახოთ, აბა. ოკეი. კიდევ ერთი. ნახევარი გეიხარჯა 30,000-დან ჩამოვედით 15,200-მდე. ეგ ჩაფხუტი თუ დაგვიგდო, კარგი იქნება. მიდი ბიჭო. ვახ, რა მაგარი ხარ, აბა. ტაკ. ეგრევე მოტორები დავითრიოთ, მაგრამ იქამდე გავხედოთ რამდენი ცალი დაგვჭირდება რა. რამდენი ცალი დაგვჭირდება, ზუსტად უნდა შევიძინო რა. აი ამაზე ვამბობ რა მეგობრებო. ეს ჯოკერის სეტი მაქვს, ჯოკერის ჩანთა, ჯოკერის M4 და ვფიქრობ, რომ მაგას ძალიან მოუხდება რა. ეს მანქანა მაგზმანებს. ესე იგი 8 ცალი უნდა მესამემდე რო ევიყვანოთ და მეოთხეზე ჭირდება 14 ცალი, ხო? იტოგში 12 გვაქვს, ხო? 14 8 22-დან გვაქვს 12. 10 ცალი გვჭირდება რა მეგობრებო. 10 ცალი მოტორი და გვჭირდება. აბა ვნახოთ აქ რას ევიღებთ. 2 3 4 ვახშენიბრია. 4 5 6 7 8 9 და 10 ცალი. აი ზუსტად. 500 ქულა მიდის ამაზე. დავითრიეთ მოტორები ბოლომდე და ეგ გაიმაქსება აუცილებლად რა. ეგ მანქანა აუცილებლად გაიმაქსება და მოდი ეს ჩაფხუტით შევიძინოთ. აჰა. ესეც ასე მეგობრებო, ამ ლაქი სპინზე როგორც ხედავთ, ეს ძირითადები ყველაფერი დავითრიეთ. ეს უკვე ქვედა მანქანები და ეგენი არ მაინტერესებს, როგორც წეღან გითხარით. ამ ქულებით ასევე შეიძლება გოძილაზე რაღაცეები რო შევიძინოთ, მაგრამ ჩვენ ეს გვაინტერესებს. აქ მატერიალს იძლევა ეგ ლაქის სპინი. აჰა, მოდი. აბა ვნახოთ. უბრალოდ 200 ქულა ღირს ეგ მატერიალი პირდაპირ რო ვიყიდოთ. 200 ქულა ღირს მაგი. ზოგიერთი თქვენთაგანი წერს ესეთ კომენტარებს, რომ რეებს ხსნი, ეს არ გახსნა, ის არ გახსნა, ეგ არ გამაქსო, ეს არ გამაქსო, კაროჩე და რაღაცეები ძალიან ცუდად ხარჯავ უსებს და რაღაცა რა, უბრალოდ ცოტა ისე შეხედეთ ამ საკითხს რა და ზოგადად ამ თამაშს ისე ადვილად შეხედეთ რა. ეგი ცხოვრებას კი არ გიწყვიტავთ ეს თამაში რა, აი გარანტირებულების აღება გამოგრჩა და რაღაცეებს ბაზრობთ რა მეგობრებო. ეს უბრალოდ არის თამაში რა, მეტი ისეთი დიდი არაფერი რა. დაჟე ბოლოს დამიწერეს, რომ ემოციებს რატო არ გამოხატაო რა. და ვიწივლო და ვიკივლო ამაზე, ზოგიერთი იუთუბერს ვუყურებ მე აქედან ვადევნებ ჩემი არხიდან თვალს, ვის სხვა ბიჭებიც ხო არიან, ვინც ხსნიან რა იტოგში ამ რაღაცეებს რა. ხო და დააგდებენ რა სიტყვაზე რაძღა მატერიალს, აი სიტყვაზე ან რაღაცა სეტს დააგდებენ, ან იარაღს და იწყებენ წივილს, კივილს და ერთი ამბები რა. ნუ გასაგები არის ხო, რომ რაღაცა უსწორდებათ და ეგი, მაგრამ მთლად გადამეტებულად დამიჯერეთ მეგობრებო, არ ღირს ამ თამაშისადმი ყურადღების გამახვილება რა. ეგრე გადამეტებულად ნაღდად არ ღირს რა, ეგ რა თქმა უნდა არის ჩემი აზრი. და იარაღი, რომელიც გადაგვიცვალა ერთ მატერიალზე და რატომღაც მეგონა, რომ უფრო მეტზე გადაგვიცვლიდა რა. მაგ იარაღს სამ მატერიალს მაინც ველოდებოდი, მაგრამ ერთი ერთ მატერიალზე შეგვიცვალა რა მაგი იტოგში. აბა ჩვეულებრივ ეგ პატარა ქულები, კრასკები რა. გასაგებია. აქ სხვებზეც შევიხედე და სხვაგან ეს მატერიალები უკვე აღარსად არ არის. აი ამასაც გავხსნი მაგალითად. აჰა, ერთი, მეორე, ეს რა დავაგდეთ? კარაბინ 98, ოკეი, ესეც მესამე. აქაც არ არის რა მატერიალები, ეს უბრალო ყუთები არის რა. უბრალო ყუთები და უბრალო რაღაცა ნივთები. აქ რა ხდება, აბა? ამას ვაფშე არ გავხსნი, არ მინდა. ჩვეულებრივ აი ეს. შევათვალიეროთ, აბა რა ხდება. 500 ქულა უნდა ამ ზმანს. 500 ქულა. ეს ემოციაც კარგი არის. ეგ ემოციაც კარგია. ოკეი, აბა მოდი. მე შემიძლია მამენტ ეგ მატერიალები დავითრიო, აი ჯილტი სადაც არის რა. აი მან შემიძლია რომ გადავცვალო რა ეგ მატერიალები. მაგრამ მაგას არ გავხსნით, ჩვენ ჯილტის სპინი დავხურეთ იტოგში რა. და სავარაუდოდ არ გავხსნი, რა ვიცი აბა, მატერიალების გულისთვის იტოგში მატერიალების გულისთვის გავხსნა? 10,000-ზე რომ მივალთ მაშინ? ნახოთ აბა, მოვიფიქრებ იქამდე. თუმცა სანამდე უნდა ვეთამაშო რა ამ ლაქი სპინს, აი სულ ერთი და იგივე, ერთი და იგივე, ერთი და იგივე რა. აჰა, კიდევ დავსკიპავ. კიდო მოდი აბა. იარაღი დააგდე და გადამიცვალე ისევ ჩანთას რო აგდებო, ბლიად. სამჯერ გაიმეორა ჩანთა მეგობრებო, არ ვიცი რა. აზრი არა აქვს ამის გაგრძელებას უბრალოდ რა. მუღამიც აღარა მაქვს უკვე მაგისი რა, რო ეგ გავაგრძელო. აი ერთ მატერიალს წამოვიღებ აქედან უეჭველი. აჰა, კიდევ ერთი მატერიალი. მაგ ორი ქულითაც ესე ვიღოთ, აბა. ოკეი, გასაგებია. ესენი არ მევასება. აქ ევიღეთ ყველაფერი და გოძილას, რა თქმა უნდა, გოძილას არ დავარტყამ რა, ამ სპინს არ მინდა. არ დამევასა რა. ამის მსგავსი იარაღი მაქვს. აი ეს გროზა არის, მაგრამ აუგის იარაღი მაქვს, იმენა. ჯილტიდან დავაგდე მაგი, აი ზუსტად მეგობრებო, აი ერთი ერთში ერთნაირი არის. ეგ სხვა მოდელია კი ბატონო, გროზა არის ესა. და ეგ აუგია, მაგრამ იდეურად რა, აი შეხედულებით რა, დიზაინით ერთი და იგივე არის რა, მაქსიმალურად არის მიახლოებული და ეგეთი რაღაცეები მუღამს მიკარგავს რა უბრალოდ. აი რო ერთმანეთს რო გავს ეგეთი იარაღები და სეტები რა. აქ რა ხდება? ხო, აქ შეიძლება იტოგში რო გევითამაშო და ვაფშე დავიკიდო ეგ მატერიალები და ცალკე რო დავითრიო მერე რა. ეს ერთი გვყავს და უეჭველი, აუ ეს გაგვისწორდებოდა ძალიან. აი ეს ჩაზმანული არის რა, მთელი ის აბჯარი აქ ასხმული იმენა. და ესეც კარგი არის რა. მუმიფიცირებული. მოდი, ამაზე გავუშვათ რა, 10,000 უსი დაგვრჩა და ამაზე გავუშვათ, აბა ვნახოთ რას გეისვრის. აბა ვნახოთ. წევიდა მეგობრებო. მოკალათდით და გახალისდით, აბა. ვა, ერთი დავაგდეთ რა. ერთი მგელი დავაგდეთ რა. ვოლფი არ არის ეს? აუ რა გამისწორდა? ჩვენ ძალიან ბევრი ისა გვყავს რა, ცხოველები, ასე რომ ვთქვათ. ლომი, მგელი, მტრედი, რა ვიცი, ლეოპარდი, დათვი, პანდა, სულ ყველა გახსნილი მაქვს. ეგენი მეგობრებო, სულ ყველა. დავსკიპავ, აბა. ამ ვედროებით, კაროჩე, ეს ფუდი არის რა, საჭმელი არის. ლეველებს უმატებს იტოგში მაგ ცხოველებს რა. პირველი ლეველიდან იწყება მანდაც და შეგიძლიათ რომ მოუმატოთ რა ლეველები. კიდე სკიპი რა, ვეღარ ვუგებ უკვე გურს მაინც და მაინც. აჰა, კიდე დავსკიპავ. ეგ ვოლფი გაიმეორა, 40-ზე გადაგვიცვალა, ოკეი. აბა ვნახოთ. კიდევ გაიმეორა, ვახ ჩემი. მეგონა სხვა დააგდო რატომღაც. მესამე ჯერ როგორც აი უკანა სპინზე, ლაქი სპინზე როგორც სამჯერ გეიმეორა ჩანდა, აქაც ეგ ვოლფი გაიმეორა სამჯერ იმენა ZDZ-დან მეგობრებო. ZDZ. განა ბევრ ქულაზე გვიცვლის, რაც 40 ქულაზე გადაგვიცვლის თუ არ ვცდები რა. ხო, 40 ქულაზე გვიცვლის. კაი, აბა მოდი. აბა მოდი ბიჭო. კიბორგა არის შემოსული იმენა. და ვაიმე, ეგ გეიმეორა რა. ეგ გეიმეორა და მე მგონი უფრო მეტზე უნდა გადაგვიცვალოს რა, ეგ სხვანაირი ვოლფი არის რა და აი ეგეც დააგდო ჩემი, აი ხედავთ რა რეებიც ხდება. ვახ ბიჭო, ეგ მაინტერესებს პირველს რამდენზე გადაგვიცვლის. 100 ქულა მაგი. გასაგებია. ამას ვაქოლექტებ უეჭველი. ესეც მეორე, ეს თუ არ ვცდები, მითიკებზე გამოგვადგება, მითიკ ემბლემზე გადაყავს ამას თუ არ ვცდები. ეგენიც გახსნილი მაქვს. წინა ვიდეოებზე ყველაფერი დევს მეგობრებო რა, იმენა გადავხურე მთელი PUBG რა, აღარ ვიცი უკვე რა უნდა გავაკეთო რა, აღარ ვიცი რა. აბა ვნახოთ. ეგ დაგვჭირდება, კაროჩე. ეგ ბოლო ისა რა, 80 ქულას გვიმატებს და მაგითი დავითრევ რა, რომელიმეს დავითრევ ეგრევე გავხედავ, აბა რა ხდება. ხო, აი ეს გვინდა რა, 80 ქულა რო დაგვიმატოს. არ ვიცი სანამდე ჩამოგვწევს, კაროჩე. 6500 უსამდე ვართ ჩამოსულები. 6500-მდე. მიდი ბიჭო, მიდი, აბა. აბა გეისროლე, გეისროლე კიდე რამე, აბა. ისევ ეგ ვოლფი ჩემი რა. და აჰა, ესეც ავიღეთ. ესეც ავიღეთ. 500 გვინდოდა, ხო, 557 გამოგვივიდა. ამას უნდა 1000 რა. ამას არ გაუგრძელებ რა, შანსი არაა, მაგდენს არ მივაყრი, იქ მატერიალები მინდა ცალკე რო ვითრიო. იტოგში ეს ესე დარჩება, ესეც ესე დარჩება. ეს არის, ესეც არის და ამ ქულებით, კაროჩე, უნდა შევიძინოთ კიდევ ერთი ვოლფი რა. ეს არ მინდა რა, ძალიან დაძონძილი არის მაგის დედა შევეცი ერთი. აი რა თქმა უნდა ამას ავიღებ. ოქროსფერი აბჯარი რა. მოვუტყან დედის მუტელი რა. ესეც დავითრიეთ მეგობრებო. ყველაფერს ვითრევთ რა. რაც გვაქვს ჩანაფიქრში ძირითადად ყველაფერს ვითრევთ. და აქ რა ავიღო ამ 57 ქულით რა, ამასაც ამოვწურავ ბარემ უეჭველი, აი ემებს ავიღებ რა, ფუდს და გავმაქსავ შემდგომ მაგენს. 19 ცალი. ესეც გავანულეთ რა. ერთი ეს დავითრიეთ, მეორე ეს დავითრიეთ. იტოგში ცუდი არ არის რა, ძალიან კარგი არის. დალშე რა დაგვრჩა? 6243 უსი, 6243 უსით რა გავაკეთო ეხა? კაროჩე, გადავალ ეხა მე ეგრევე. აი აქ შევიდეთ. აბა ეგ, აუ, ეგ არა, აი აქ. აქ არის აი ეს 1800 კი არა და ხო 1840 იუსის მაგივრად 568 იუსად დავითრიოთ, კაროჩე, ერთი მატერიალი და ერთი კრასკაც. აჰა, კიდევ ერთი 70%-იანი ფასდაკლება არის მეგობრებო იტოგში და ორი გახსნა გაგვახსნევინა მხოლოდ და მხოლოდ. დალშე 5 დღით დეიხურა თუ არ ვცდები, 5 დღის მერე ისევ გამომიჩნდება მითიკ ემბლემები. ხო, მითიკებზე არ ვიცი რა გავაკეთო, აბა მითიკებზე იყოს რა იტოგში მითიკებს მერე მივხედავ. მატერიალები მჭირდება, მატერიალები მჭირდება მეგობრებო. აქ თუ არ ვცდები გოძილას რაც რომელიღაცა ზმანის დათრევა შეიძლება მე მგონი. გავხსნათ მაინც, აჰა, იყოს 600 უსის ზედასად შევეცი ზემოდან. აბა რეებს მივიღებთ, ვნახოთ. ჩანთა მივითრიეთ, ოკეი. გასაგებია, აჰა, ყველას დავაკოლექტო. ჯაფხუთი, საკიდი, ეს რა არის? მოლოტოვი, გოძილას მოლოტოვი იტოგში. აი ხედავთ რეებიც მოგვივიდა. ნული უსი, ეს გამოვიყენოთ მაინც. აჰა, კიდე. რამდენი მოგვცა მაგი ეგ კუპონები? იტოგში. 23. ეს გედეიცვლება რა, აუცილებლად გედეიცვლება. ეს გედეიცვლება პატარები რა, 10 ცალი თუ ვითრიეთ, გედეიცვლება. აჰა, მოდი და ბარემ გოძილა ხარ თუ რა ჩემი ფეხები ხარ, მოდი აბა. აჰა. ეს დევითრიოთ. ორი, სამი ცალი. ოკეი. იტოგში აქ რა არის? რაღაცა საჩუქარს მიჩვენებს. აქ რა ხდება? აქამდე უნდა ევიწიოთ ეტყობა, ოკეი. კარგი. აბა ეს, ლაქი სპინზე გადავყავართ მაგას. ავიღეთ 10 კრასკა და ესეც. ბოლოსკენ იცით რომ რაღაცებს ბოდიალობთ რა. ბოლოსკენ რაც გვრჩება მაგ იუსებით პატარ-პატარა რაღაცეებს ვაკეთებთ ხოლმე. ბონუს პასი, როიალ პასი. რა ხდება აბა აქ? როიალ პასი, ბონუს პასი. ოკეი. აქ რა ხდება? კაროჩე, ეგრევე ჯილდს დავარტყათ რა, ეს სპინი მოშორებული მაქვს რა. მაგრამ მატერიალების ხათრით, აჰა. იქნებ ევიღოთ რა. იქნებ დაგვიგდოს. ერთი დიდი მატერიალი და პოპულარითიც მოგვივიდა. აუ, ეგ პოპულარითი კარგი იყო ეხა. ეგ პოპულარითი. ძალიან გამისწორდა მეგობრებო. მოდი ბიჭო, დედას გიტყნავ რა. კიბორგა ვარ, შენი გამზრდელ შევეცი. კიდევ ერთი დიდი მატერიალი, კარგი არის. პატარა ქულების გადაცვლა შეიძლება მომენტ თუ არ გვეყო მაგ შემთხვევაში თოქში რა. ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება მეგობრებო ამ თამაშში რა. ძალიან ბევრი დეტალები არის რა. ძალიან ბევრი დეტალები, მაგდენ დეტალებს ნაღდად ვერ გამოვეკიდები რა იტოგში. უბრალოდ მაქსიმალურად ვცდილობ, რომ რაღაცეები შევიძინო თორე. აქ არის იმენა მილიონი დეტალი მეგობრებო. ორი დიდი მატერიალი, რომელსაც აი ეგრევე გადავცვლი. იარაღის მატერიალებზე გადავცვლი, აჰა. ესეც ასე. 39, მაგასაც გამოვიყენე. აი ამებს შევიძენ მაქსზე. ოთხი ცალი. აჰა. და ერთი ეგეც. ბეჭედი. ბეჭედი, საქორწინო ბეჭედი. ნუ სულ ეს იყო რა ეხა მეგობრებო, დღეისათვის ძირითადად ყველაფერი ამოვწურეთ რა, 30,000 უსი ამოვწურეთ იტოგში და აი მოტორები გვეყოფა, მატერიალები მაკლდება, კაროჩე, მაგრამ მე მატერიალებს აუცილებლად დავითრევ მეგობრებო. აუცილებლად, აი 8 ცალი გამოგვივიდა დღეს, 8 ცალი მატერიალი, 22 ცალი, კაროჩე, მოტორი და დალშე კიდო სხვა პატარ-პატარა რაღაცეებიც ვითრიეთ. შემდეგი ვიდეოსთვის ვემზადები, ეგ იქნება გამაქსვა რა, M4-ის გამაქსვა, ჯოკერის M4-ის გამაქსვა, მაგ მანქანის გამაქსვა და კიდე სხვა ბევრ რაღაცეებს იტოქში შემოგთავაზებთ აუცილებლად. დღეისათვის სულ ეს იყო, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. აბა, წარმატებებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე.